სამსარა. როგორ მოგწონს? ახალი მოსაკვევა. საოცარ ეგზოტიკას აზრობ ხოლმე. ხო, როგორ მიდი შენ საჩვენო კამპანია? აი და მანდ თავიცოს მახარა. არის ყველაფერი კარგად არის თითქოს, მაგრამ ხო 1000 პროჯი ნაბოზარიო ხერია და ფეხსრუტის დაგიდებენ, არ ვიცი და ბატონ ფხიზლად უნდა ვიყოთ. ფხიზლად. აი, ეგ ხაჯია, იასმინი გონია, რომ ხაჯია. და დაიტრია ეგ ტიპი ჩისტა. მარტო ეგ? აბა, რაჭანე. არა, ხო, არა. აი, გამაჯობათ რა ვერ ხდება, რომ პროსტად გამაზული რა მაქვს. აი, სიგოიდი რა. ადამიანი არის, აი, გოიმი, თავიდან ბოლომდე. ხო, აი, საშინელი რა. და რა თქმა შენ თუ გონიე ჩვენ არ დავგოიმით ახლა რომ ის რა ძაან ხდება. ვაფშე არ უნდა შენი პრალია რა. წამოდი, წამოდი, გითხარი, არა რა, არ მივიდეს. აი ვიგძენ, ინტუიტივნა ვიგძენი, რომ მაგარი ხმეობა იქნებოდა რა. გინდა აქ მისულხად რაღაცა ორმანეთიანი პუტანა მოგიხსნია, ზედა გინდა იწასულხარ რა. ზედა! აიხსენე. ისე გამოვიდა ის კიკი მორე და ისე. აი მი გამაჯობა. დიოდკა. რა დამე მაგა. არა, სახი გახსოვდი. გამაჯობა. მინდა მაგა. ოფიციალური ტრანსკრიპცია. ანუ ეს იქნება ჩვენი მისალმება. როგორი? გამაჯობა. გამარჯობა. გამარჯობათ. როგორ ხარ? მე კარგად, უკაცრავად ხარ, ვერ გიცნობ. შენ მე არც მიცნობ, იცი? ეს მე გიცნობ შენ და გიჟდები შენ ცეკვაზე. კი, ძალში რა დავდივარ კლუბში და გიყურებ ხოლმე და ტყვეები. ძალიან დიდი მადლობა. ასასიანო. აი, ძალიან ბევრი ძვალება დამჭირდა და ძალიან ბევრი ფული გადავიხადე შენ მისამართი. გამეგო. რა შემოვიდა ხო შემოვიდა? კი, კი, რა თქმა უნდა, მოგზაო. და თუ ოდესმე მე სიყვარულ მადამდოვა მინდა იცოდე რომ ცხოვრების გზა გაქრება და სისულელეს ისე ვაკეთებ მე შენ მიყვარხარ როგორც ხვთა გადაგეფარების ზმრად დაგეფინები მე ალერსით მეყვარები უკიდე განოდ და შენი ფიქრის მცველი გავხდები ნაცვალები შენ სევდას და შენს ტკივილს სულში დავიბნევ და თუ შემეძლება გაკათბო მე გადავიქცევი მზე. გეფიცები რა, თითქმის ყოველდღე, ნუ დღე გამოშვებით ხვდებით, აბა მე იცი რა სექსი. აი ჭყვიდან რა წეული.
შემარყი, არა ხო გიძრეგ ძნობა და რაღაცა, არ ვარ აი გადარეული ვარ. და სად გააძრეგი? გახსოვს იმ დღეს ბარში რო ვსვამდით? გახსოვს ბიჭო, სტრიპტიზის მოცეკვავეა. ლაშა, ხო, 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 შეჭება, ხო. ეგარი. ეგ საიდან გააძრეო? მე გაჩერდით, ჭუა. გახსოვს რა ღორები ვიტყვი? ხო, ძანთროლები ვიდავით. აი უცბად რო გაქრა და წავიდა, მეთქი შანსი არა, რომ არ გავიგო საცხო. აუ რა ფული ჩავყარე, იცი მენეჯერთან მივედი, გადაუხადე ფული, გავიგე მისამართი და დავადეკი. სახში დააგე. ხატაო, წაიშლებოდა ტიპი. მე გაგიჟ და გავაკარებ. აუ გამარჯობა ტიპი. მე უკვე ვდგევარ დებილი, პროსტა შეყვარებული, გაგიჟებული და შეიძლება შემოვიდოთ და კია შემოგზანდით. დაიტრიე ხო მაინც, ესე იგი ის დაიტრიე. მე რა გიჟი და სპეციალური მე. მე როგორია? როგორია? აუ მაგარი. აი პროსტა არ ვიცი რა, ეხა მე პადობნია მქონია რა. ماشي متياك انت زين شن شويه فورا يا خالي خشن كان بلا تاوي هاي خر كي مارا روكو سوو تاوس ويصاوبت وارويس دارو ეგმინდოდა ახლა აუ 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 არ მინდა რა ახლა მაგაზეს არა არა გამარითა გამარეს ახლა არა არა ხა სუდა თან აი ხა არ შემეხო იცოდე გეხვეწები არა გადი აქედან რა რამეს ძალიან გადი აქედან და რამეს გიფიქრე და უცებ არ მინდა რა გადი აქედან რა არ მინდა წადი აქედან რა არ მინდა ახლა ამაზე ლაპარაკი ხო გითხარი წადი აქედან მეკი Алло, вам. Хо-хо-хо. Дамацада ერთი წამი, ხო, ან ვერ დავრეკე რა. ხო, მისმინე. ლანა მოკრე საშინო დღეში ვარ რა. რა და ორსულად ხარ, ლანა. აუ, არც ვიცი თან ვინ არის мама, რა შეიძლება вообще თამაზისგან ავარ. მე ლანა რა ვქნამით ხარ რა. გეხვეწები მოდი რა დროზე ძალიან გთხო რა. ეხლა ხო, ეხლა. აი, გელოდები. დავი და ვარ. ჩემი ულამაზესი ოჯახი. და ჩემი ულამაზესი მარი. ده راشوبودي ამდენი ხანი ამაგებული რა შვილო რაშვებოდი და ვიპრანჭებოდი არ იცი ქალები რომ ძალიან დიდხანს ემზადებიან აი შენი მამაცეს ნერვიულობდა ნერვიულობდა მას არ ჭირდება მაგრამ ქალს უხდება გაპრანჭო სხვა რა გზაა თორე მიიღებდა შენს რომეზონს ხო არა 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 შენ მაინც განსაკუთრებული ხარ მაგსაც განსაკუთრებული მადლობ ჩემო საყვარელო არ ვიცი ხეს განხარდეს ხო ეწინოს მაგრამ მოდით ხა გეტყვით თავარ თემას, რის გამო თქვენ აქ შეყარეთ. ის თავარ თემას მიუბრუნდით წლები? თან უმავნე მიდროს რაღაცას ვიძახ, რომ ძალიან ნერვიულობ, ოღონდ მართლა. ჩვენს ოჯახში შემოგვემატება ახალი წევრი. მართლა? თამას ფერმზი მეძვარ კი, პაწაცინა ან ძმა ან იმედია დაიკო. არა, და არ მინდა, არ მინდა და. გაოგნებული ვარ. საოცარია. მოვედი, მოვედი. როგორ არის? შენი პავილი. პაჭაძო. გიმოცავ თამას გიმოცავ როგორ არის სუფრასთან გავეცნო გავიდე როგორ გაიში არა ძალიან მაგარ ფორმაში ხარ ნანი კაი შედი კოტე ბადროს ეყარი წამოდი ახლა
იქნება ამიხნა რას ნიშნავს. მე რა ვიცი რა. რაღაცა იდიოტური შეთითხმილი პროვოკაცია. ეს არ პროვოკაცია? ოღონდ ბავშვი მიხვდება რომ ეს არის ფოტოშოპში თან სუდად გაკეთებული რაღაცა კრეტინობა. მოიცა ერთი წუთი. დებილს გავარ. როდის დამთავრდება ეს ყველაფერი? გამაგებინე. რა დამთავრდება გეუნები? პროვოკაცია არა ვარ ეს მე, არა. შენ რასაც ლაპარაკობ ამ სისულელებს, თუ გჯერა. შენაირებზია ზუსტად გათვლილია ეს, ხო? მოიცარე ერთი წუთი. დავიღალე. აღარ შემიძლია. ოდა დაისვენე რა. წილდები, დამანებე თავი. შენეთობა გავიწყდება მე ვინავარ რა? ანდრა თანამდებობა მაგ არჩევნები კარზე მაქვს მომდგარი. და ახლა ამის გულისთვის უნდა მიტეხავდე ამ ბავშვს. მე რამდენად მეორდება ეს? გამაგებინე. მე რამდენად? აი ამ სისულელის გულისთვის უნდა დაანგრიო ოჯახი. ბავშვებზე არ ფიქრობ, გაიმე ფეხებზე კიდე ვარ. შვილებზე არ ფიქრო, როდეს მე გიფიქრია შვილებზე? ამოიხედე რა თქვი. გცილდები, დამთავრდა, ვсё. წელს შევძლებთ კოკოსთვის ოპერაციის გაკეთებას. სულ რაღაც 800 ევრო დაგვრჩა შესაძლებელი. 800 ევრო სულ რაღაცა, ანი? ვა, ასე მალე შეაგროვეთ 8000 ევრო? კი დედი, კი შვილო, კი სიხარულო, სულ 800 ევრო დაგვრჩა შესაძლებელი. დღეს სამსახურში კორპორატიული საღამო გვაქვს და გვიან მომიწევს მოსვლა. დღესაც? კაი წავედი მე გავეცადე. კაი შვილო. ძალიან კაი გოგო. მეუღლეში კაი მართლა გოგო. ნამდვილად. და თუ რა გიკოს სულ ჩვენ ხელში არ არის გაზრდილი? აბა. სანდროს ჩვენ ხელშია გაზრდილი. ე, რა თქმა უნდა, ასე ჩვენ კოკოზე ვერიტყა. ასოდეს წარმოვიდგენდი რომ ჩემს ოჯახში ეთლიდგებოდა და მასში ჩემი შვილი იჭდებოდა. კარგი რა მამა რა. ნუ გეშინია, ყველაფერი იქნება კარგად. აგერ უკვე 8000 ევრო გვაქვს შეგროვებული. არ მეშინია შვილო. არ მეშინია. ნამდვილად არ მეშინია. ალო. როგორ? ბაბრაზი ბოგა ცოცხალი რო გადარჩე შე იუდა შენ რა არის ეს რა ხდება? რა? და მოვალ ეხლა და განახებ რა. ალელუია. ბოგა. ა სურათებს მეშთავენ, კლუბს არ აკონტროლებ თუ რა ხდება? რა სურათები, სად? როგორ? რა ხდება იმ სტრიმ კლუბში გამაგებინე? ასურათებზე მელაბარაკები შეასრულეთ. დილიდან ჟურნალებია აჭრელებული. არ მინახავს რა ქვია, დავარქო. მოცა კლუბშია გადაღებული? ხო. ხარაშა. კაი მიხედავ მოხსნას, არ იდარდო შენეთობა რაღაცა. შეიშალა, შემოეპარათ, გამოეპარათ, რა ვიცი, რაღაცა. ხო, რა არ უნდა გამოეპაროთ, არიცი? მე დღეს ხვალრო, ხვალრო. ისეთ პოზიციაზე ვერ ვიყო, ხო იცი რა? რაც მოგივოთ. როჟა აგეხევად და პირი მოგეთყნებად, გაიგე? წადი ახლა საქმეს მიხედე. გაიგეთ, ხოდა მიხედე საქმეს. მოხვალ საღამოს კლუბში. მიდი, მიდი. ხოგა. ქაბატონოდეა. ბატონი გოგა. გოგა? რა მოხდა გოგა? ამ დროს აქ არ გელოდი. მოხდა ეს ნუ მაფიქრებინებ რომ სიტუაციას ვეღარ აკონტროლებ. არ არსებობს გოგა. შენ ხომ მაინც იცი რომ ვიცი? არაფერი არ ვიცი. აი ვსო ჩემი კლუბი პაპარაცები ჯერჯერობით მარტო ეს ვიცი რა.
რა პაპარაცები გოგა? მე თვითონ ვაკონტროლებ სიტუაციას. როგორ შეს კარგად ვერ აკონტროლებ ხოლმე? ან შენი სტაფიდან რომელიმე დაიწყო მაგ საქმეზე მუშაობა? არ არსებობს. იქნებ რომელიმე კლიენტი ასტუმარი იყო, ა? მე ახლავე დაცვას დაველაპარაკები და კონტროლს გავაძლიერებ. კარგი, ოღონდ ეცადე კლიენტები არ შეწუხები. ისედაც პაპარაცები ძალიან შეწუხებულები არიან თორემ. აი ეს კლიენტები თუ გაგვეკცნენ, მაგრად დაგერხადე. გასაგებია, გოგა. ახლავე გოგოები შეკრიბე. ამოვდივარ. თქვენით. აბა როგორ არის შენი პრინცი? დავი, ჯერჯერობით კარგად. აი რა გაიგებს ჩემი საქმიანობის შესახებ. მე რამდენად იქნება ჩემი პრინცი ეგ უკვე არ ვიცი. კარგი რა. თუ უყარხარ, დამიჯერე ყველა შემთხვევაში გაპატიებს, მაგრამ თუ არა, არ ვიცი რა გითხრა. აი არც ეგრე არა საქმე დამიჯერე რა. ე რაღაცა დიდი სიყვარულის მიუხედავად არის რასაც ეს კაცები ვერეგუებიან ვერასდროს რა. აი მხდალები არიან. აი ხო ამკიცებენ თავის სიძლიერეს სულ. დაზელაპარაკო. კაცებზე. მე ჩემს ხმარზე ვდარდობ ეს თავის შეყვარებულზე. მე ვიზა ვიდარდო. კლიენტებზე. ალო. ლანა. პრივეთ, როგორ ხარ? შეგიძლია მოხვიდე ჩემთან. მინდა დაგელაპარაკო. კაი ჩემოსაყვარელო, გელოდები, მოდი. ერა ლამაზი რესტორანია. ძალიან მაგარი გემონება ქონია მამაშენს. ეგ მამაჩემს ზამსახურება კი არა, დიზაინერ ზამსახურება. ხოდა ძალიან სწორია, რაც არ გესმის, არც უნდა ჩაერიო. გეთანხმები, მაგრამ მოდი შევეშვათ ამ თემებს. უფრო სერიოზული თემა გქოს ჩვენ. რისთვისაც ვართ აქ. მიყვარხარ და უნდა გაგასონ ჩემი მშობლები. არ ისწრებს. არ მჯერ ანტროპ. ასე მალე? ნა, მე შენო მესმის, მაგრამ კი. ფიქრობ რომ აქეთ დავაგვიანე კიდევაც. აქამ უნდა მეთქვა შენთვის. ძალიან მიყვარხარ. ლენი საყვარელო, როგორ დაიჯერე, როკოტე ამას გაგიკეთებ და. როგორ? ჩვეულებრივად, როგორ? მთელი თბილისი ლაპარაკობს. ხო, მაგრამ ამხელა თანამდებობაზეა და ხომ იცი ყოველდღურად 1000 რამეს აბრალებენ ხოლმე. ლანა, რაც კოტესავით ლაპარაკობ. რაც ეჭვი მაქვს. ბატონო კოტე, როგორ ძანდებით? ბოდირს გიხდით რაც მოხდა ჩვენს კლუბში. გპირდებით მეორედ აღარ განმეორდება. ნუ, მთავარია მეტი აღარ განმეორდება, რომ გადავიდოთ. დავსვანე ჩემ. დიახ, ახლა მოგემსახურებით. თორა ყურადღებით მოხოთ ხომ? თიკა. თიკა, ბატონი კოტე მოხდა. კარგი. ვარ გამოდი. ამის ხედა რისკი. ბატონო გოგა. გოგოებ ლაპარაკე. ყველა სათანადო დავსაჯე. თუმცა არც ერთი დამნაშავე არ იყო. თუ არ იყო რა დავსაჯე. ყოველი შემთხვევისთვის, რომ შემდგომში აღარ განმეორდეს მსგავსი. Я говорю, где смысл магати? А потойла порчама барет тикус. А, тамаз, рого. Батоно тамаз. Чого цанде? Шენი раз, დიდი მადლობა. ძალიან კარგი. ყველაზე კარგად. Дашვე, ბიჭო, როგორ მოძებნეს?
როგორც ყოველთვის ჩვენი ახლა ახლა პირას ისინი ისტორიი ახლა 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 აუზი აბა რა სუზო ბოცი ბადანა დიახ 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 თქვენი გოგონა VIP ოთახში გელოდება აი მე ეს რა მითხარი სამომწარი კაი ამოდი მე რა ჩემო კი კი გნახავ აუცილებლად დაბარესო ლანა საიდა არ დაგერეკ ნუ გამაგიჟე ხა დაკასხო და ურეკავ ნუ აი ხო შეიძლება არ დაგხვედროდი არა ლანა ნუ კაი რა რა მაგარი პასაჟირი ხარ მოკლედ რა რა ხდება საყვარელო თქვი ლანა ნუ როგორი საინტერესო გოგო ხარ აი რო არ დაგხვედროდი რა საბა მე რა დაგელოდებოდი და შეძრებოდი ინტერნეტში. რა თქმა უნდა, და ახლა ბიჭებს გავიცნობდი. ოიცი რა არის მართლა, აი სასწაულ კოლექციას ვაგებ. დე მოხვედი უკვე მოდი, აი ჩემი სიამაყე. დავიღალე რა მაგას, როგორ ხარ? დედაშენი ნერვებს რომ არ მიშლიდეს ფანტასტიურად. კი ვარ, რა ზეგიშლი ნერვები. ძალიან საყვარელი ბიჭები. მოგწონს ხო? გასაკუთრებით. დიმადობა მე ძალიან მიყვარხარ. ხე რაღაცა ძალიან მაგრაუგებს ერთმანეთს იცი? ხო წავიდე და დაქტოო ცოტა ხანი. არა, არა, მე უნდა გავიწე გაკეთებული, თორე დიდი სიამოვნე მიცა. კაი, საბა, მე წავედი და კაი, დროებით. დროებით. ძალიან კარგი იყავი. ო, იგძენი შენ გამის. მასწავლებელს და ხომ გაგვიანდება. ბოლო მასწავლებელს არც გამხსნელებია. დარჩები შენ? არა, არა, მეც წავალ. როგორც ხედავ, დედაშენს დააბიანდება. ვაი, წავალ რა მე რაბოდიში. მოკლედ. ახალი მასალები მზად არის. ფოტოები ჟურნალის რედაქტორებს გადავეცი. ამ კვირაში 4-ვე ჟურნალი გამოვა. ანუ მოცემულ ვადებში ეტანა. როგორც ყოველთვის, როგორც ყოველთვის. ძალიან კარგია. კანდიდატურის მოხსნაზე რა ხდება? მე ვფიქრობ, ამ კვირაში მის კანდიდატურას დაესმევა ბოლო რა. ამ ახალი მასალების მე რე ჟურნალები რო გამოვა, ვეღარ გადაიტანს. მაქსიმუმ ადღეში ბოლო მოეწერა. ჩვენ ზოგარ გვინდა მისი კანდიდატურის მოხსნა. აი პარასკევისთვის უკვე ჩემი აზრით ყველაფერი გადაწყვეტილი იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. ველოდები. ველოდები. ოხ. ვიმშვიდობი საყვარელო. დღეს როცი სტუმრები ყავს და შენ ყველაზე ლამაზი უნდა იყო, როგორც ყოველთვის. იცი რას გეტყვი? გშორდები. განცხადება უნდა შევიტანო სასამართლოში განქორწინების თაობაზე. ეხლა რა? ეს დამეგამ წინა საარჩევნო კამპანია რომ ეწება, ეხლა უნდა მომიგონო არა რაღაც სისულელეები. კამპანია? ოჯახი არ გკიდია? მე? არა, მე. შენ გარბი ხარ ოჯახისგან, ბავშვებისგან და ჩემგან. საერთოდ როდისმე გახსოვდა ოჯახი რა არის? მემეულები? მოვისვეულებ. За своими проститутками смотри, Коня. მოგენი სანდრო სახს. აი ყო მოგენატრეთ. რა თქმა უნდა, ყოველთვის ენატრება მშობელს თავისი შვილი. არგია, ესე იგი, მონატრების გზნობა მაინც შექჩენიათ. სანდრო,
თუ ასე გააგრძელებ, ლაბარაკს ჯობია რომ საერთოდ არ მოხვიდე. გასაგებია? აი მზრუნველი მამიკოთ. ხო ხედავ რომ თავს ვიკავებ. ხედავ რა? ჯობია რომ არ მოხვიდე მეთქი გიმეორე. ჯობია რომ წახვიდე სანდრო. კარგი. კარგი ბატონო, წავედი, კარგად. ასე ჯობია. თუ აღარ შემიძლია უკვე. ახვამდის. აღარ შემიძლია დათო, აღარ შემიძლია. ადამიანს, რომელსაც თავისი ძმისთვის ყველაფერი, ყველაფერი ენანება. შობლებს რომ თავი დავანებოთ. შეიძლება ნორმალურად ელაპარაკო. აუკთა დათო ჩერტის მაიცნელია ოდვე შვილი ხო ის ჩერტის ერთი და იგივეა დავიღალე უკვე აღარ ვიცი რა გავაკეთო უკვე დავიღალე მართლა კარგი რა არის რა კარგი შენმა ტირილმა ხო აღარ შემიძლია დავიღალე მართლა უკვე რა გავაკეთო აღარ ვიცი უკვე თორე ხო ეს ეს მარიკა და ჩემი ძალიან სასიამოვნო ძალიან წავდალით აი დაიცადე სარი ჩემი პადრუგა ძალიან მადლობა ჩემი შვილი ეს არის კოკი თავის ისე როგორ საკუთარ საკუთარ დე мама სად არის აი ჩემი მეუღლე გამიტავა თაზო ფრუიძე როგორი გგონქავს მაგას